სახელითა მამისათა და ძისათა და სული საწმინდისათა. ჩვენ ყოველთვის უსვავთ ხას იმას, რომ რწმენა როგორც ასეთი და გნებავთ რელიგიურობა არ ნიშნავს იმას, რომ ადამიანი სწორ გზაზე დგას, იმიტომ რომ რელიგიური და მორწმუნე ადამიანები უმეტესად დადიან ფართე გზაზე, რომელსაც დასაღუპავად მიყავს ადამიანები, როგორც უფალი წმინდა წერილში გვასწავლის. თუმცა ამ გაფრთხილებას ნაკლებად ვიღებთ ყურს, იმიტომ რომ ჩვენში საკმაოდ ძლიერი და მძლავრი არის სიცოცხლის წყურვილი, თვითგადარჩენის ინსტინქტი და სიტყვიერად რაც შეიძლება რაღაცა ვთქვათ, მაგრამ შინაგანი ინტუიციით, რომელიც ძალიან ხშირად არასწორად მუშაობს, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ინტუიცია ჩვენი ბუნების ნაწილია. შინაგანი ინტუიციით გვაქვს ეს ხიბლის მდგომარეობა, რომ ჩვენ ამ ფართე გზაზე, რომელსაც დასაღუპავად მიყავს კაცობრიობა, ამ ფართე გზაზე ჩვენ არ ვდგავართ. ეს ვიღაცა სხვას ეხება. ვინ უგეშებთ თავს იმით, რომ ღმერთი სიყვარულია, რაც სიმართლეა, მაგრამ ხშირად ვამბობთ, რომ ჩვენს გადარჩენაში მთავარი ღმერთია, მაგრამ არა ერთადერთი მოქმედი პირი. ადამიანი რომ გადარჩეს, მას ეს უნდა უნდოდეს ერთი და მან უნდა იცოდეს ეს რას ნიშნავს ეს მეორე და მან უნდა იცოდეს ასევე რა უნდა გააკეთოს თავად ეს მესამე. როცა ბოლომდე არც იცის რა უნდა, როცა არც იცის გადარჩენა რას ნიშნავს და არც იცის როგორ უნდა აკეთოს ეს და აქვს მხოლოდ ლიტონი რელიგიური გზნობები და რწმენა, რა თქმა უნდა ეს არაფერს იძლევა. საერთოდ ჩვენში საკმაოდ მძლავრია, ხშირად ვამბობთ ამას, სხვადასხვა რელიგიური მიდრეკილებები, მათ შორის წარმართული. და შემთხვევითი არ არის წმინდა წერილში, როცა უფალი ჩვენ გვაფრთხილებს, რომ წარმართებივით თუ იქცევით. წარმართობა, რა არის წარმართობა? წარმართობა ეს არის ადამიანის რელიგიური მდგომარეობა, როდესაც მას არ აქვს საკუთარ თავში, საკუთარ სულში ცოცხალი ღმერთის გამოცხადება. და არ აქვს არაიმდენად იმიტომ, რომ ღმერთი მას არ გამოეცხადა, მით უმეტეს დღეს თანამედროვე მსოფლიოში და მით უმეტეს საქართველოში. არამედ იმიტომ, რომ ყური აქვს, მაგრამ არ ესმის, თვალი აქვს, მაგრამ არ ხედავს და ასე შემდეგ. ანუ ყრუარი და ბრმა არის ჭეშმარიტებისათვის. ასე დროს ადამიანის რელიგიურობა მხოლოდ წარმართობა შეიძლება სახელდოთ, იმიტომ რომ წარმართობის თვისებებს ატარებს და არა ჭეშმარიტის არწმუნოების. და ამიტომაც ვერ ვცნობთ, აი ჩვენ გვიჭირს ცნობა ღმერთისა, განკაცებული ღმერთისა, ქრისტეს ცნობა გვიჭირს. და ეს მაშინაც, როდესაც ჩვენ სახელდებულნი ვართ ქრისტიანებად, ვართ ეკლესიის ორგანული ნაწილნი, აღსარებელნი, მაზიარებელნი, წმინდა წერილსაც ვკითხულობთ, მაგრამ ქრისტეს ვერ ვცნობთ. რა თქმა უნდა, არსებობს ერთ-ერთი უმთავრესი ვნება, რომელიც ამას განაპირობებს, ეს არის ჩვენი სიამაყე. ეს არის ადამიანის გამანადგურებელი მდგომარეობა, ეს ვნება, საშინელება. ადამიანები ამისგან პრაქტიკულად ვერ იკურნებიან. ადამიანები ამას ვერ გზნობენ. იმიტომ რომ ყველა ვნებას უფრო ადვილად იგზნობდა ყველა ცოდვას, მაგრამ ეს სიამაყის შეგზნება და სიამაყის განცდის უნარი ადამიანს ყველაზე ნაკლებად აქვს. იგი გავს სიმსივნეს, რომელსაც ორგანიზმი ვერ გზნობს, სანამ ბოლო მომენტამდე არ მიდის, იმიტომ რომ თითქოს გარედან შემოსული არ არის. ეს არის გადაგვარება უჯრედის დონეზე და ორგანიზმი მას საკუთარ ნაწილად აღიქვავს, ამიტომაც არ ებრძვის, უცხო ელემენტად არ აღიქვავს. ესია ზუსტად სიამაყე სულისათვის. ეს ჩვენთვის, ჩვენი დაცემული ბუნებისათვის, ღმერთ დაცილებული ბუნებისათვის ბუნებრივი მდგომარეობა. ვერ აღვიქვამთ მას როგორც მომაკვდინებელს. და რადგან სიამაყე არის დემონური ენერგიის მსგავსი, ამიტომ ეშმაკი შემოდის ისევე,
როგორც სიმსივნე და ვერ უგზნობთ მას და ხდება ჩვენით манипуლირება. მისით манипуლირება ჩვენი. გარდა ამისა, ეს წარმართული განწყობები, სხვათაშორის წარმართული განწყობების და ეკლესიის წიაღში წარმართობის შენარჩუნების ერთ-ერთი მიზეზი სწორედ სიამაყეა და რა თქმა უნდა, ამასთან ფუძნება არასწორი წარმოდგენები ღმერთზე, რომელიც თუ ჩვენში არ შეიცვალა, ჩვენ არაფერი გშველის და რომ შეიცვალოს, აქ გვჭირდება სწორედ სიმდაბლე, იმიტომ რომ სხვანაირად შეუძლებელია ღმერთის შემეცნება. აი თეორიულად ღმერთს ვერ შეიმეცნებ. მაგალითად რაღაცა პრაქტიკული მეცადინეობა, თქვა მანქანის ტარება, ან თვითმფრინავის ტარება, ან ქირურგიის სწავლა, როგორც ასეთი. აი ხო შეუძლებელია თეორიულად ისწავლო, თქვა ესე იგი ქირურგია, ან თვითმფრინავის ტარება. შეიძლება წიგნები იკითხო უამრავი, შეიძლება მაგარ თეორეტიკოსად დადგე, მაგრამ თვითმფრინავზე სანამ არ დაждდები, სანამ ესე იგი პრაქტიკა არ გექნება სამედიცინო, ნუ ვერაფერს ვერ ჩამოყალიბდები ქირურგად. არის შეუძლებელი უბრალოდ ეს. აი დაახლოებით მსგავსი რაღაცა კიდევ უფრო რთული, რა თქმა უნდა. აი ღმერთთან ურთიერთობა და ღმერთის გაგება და ღმერთის შემეცნება და ღმერთის ცნობა თეორიულად არის აბსოლუტურად შეუძლებელი. ეს მხოლოდ პრაქტიკით, ანუ მასთან, თავად ღმერთთან თანამშრომლობით რეალიზდება. სხვანაირად ეს შეუძლებელია. აი ამ კონტექსში მე მინდა გაგახსენოთ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ადგილი ბიბლიაში. ძველ აღთქმაში ალბათ შეიძლება ითქვას, ამაზე მნიშვნელოვანი ადგილი არ არსებობს. ყოველ შემთხვევაში ზოგიერთი ღვთისმეტყველი ასე ამბობს და შეიძლება ითქვას, რომ სამყაროში აი ახალ აღთქმას ახლა ამ შემთხვევაში ახალ აღთქმას მიუბრუნდი, ახალ აღთქმაში არის მთელი რიგი აი რევოლუციური თეოლოგიური ფრაზები. აი თუნდაც პავლე მოციქულის რო თქვენ ტაძარნი ხართ ღვთისა, თქვა ეს რევოლუციურია და უამრავი თავად მაცხოვრის უამრავი გამონათქვამი, რომელიც მანამდე არ გაგებულა, არავის არ სმენია. მაგრამ ძველ აღთქმაშიც არის რამდენიმე ესეთი ადგილი. მაგალითად ის, რომ ღმერთი არაფრისაგან ქმნის სამყაროს, ზმნა ბარაზის, რომელიც არაფრისაგან შემოქმნას ნიშნავს. და ერთ-ერთი ყველაზე უმნიშვნელოვანესი აი ესეთი სამყაროსათვის რევოლუციური თეოლოგიური აზრი არის ის ადგილი, კარი გამჟღავნებული იმ ადგილას, სადაც მოსეს ეცხადება ღმერთი მაყლოვანში და მოსე ეკითხება და ავალებს რომ წავიდეს და თავისი ხალხი გამოიყვანოს ეგვიპტიდან, ეს ადგილი ალბათ იცით, ალბათ წაკითხული გაქვთ და მოსე ნუ შეწუხდება, ღმერთი არწმუნებს მას იმ ალმოდებული ესე იგი რომელთან არიწვის ეს მაყლოვანი, იცით რომ არიწვის ცესხლი კედია და არიწვის სასწაული ხდება და ამ დროს მოსე უბნება, რომ შენი სახელი რა არის, რა უთხრა, ვინ ახარ? მამა პაპის ღმერთი, მაგრამ რა ქვია? და რა თქმა უნდა, ეხა თანამედროვე მოაზროვნე ადამიანისათვის, რომელმაც მეტნაკლებად რაღაც თეოლოგიური ლიტერატურა იცის და რაღაც თეორიაში მაინც არ უყვება, თანამედროვე კულტურისათვის ასევე უბრალოდ გაუგებარია ეს ადგილი. ღმერთია და რაღაც სახელი გინდა, შედალოცილო, ღმერთია და წადი და უთხარი. მაგრამ არა, საქმე იმაშია, რომ მოსე არის ეგვიპტური კულტურის წარმომადგენელი. ხო ვიცით, რომ იგი აღიზარდა ფარაონის კარზე, აღიზარდა როგორც პრინცი და ფაქტობრივად თითქმის ფარაონია თავისი კულტურით, თავისი ცხოვრების წესით, თავისი მდგომარეობით და ასე შემდეგ. და წარმართულ კულტურაში, იგივე ეგვიპტო კულტურაში, მაგია ძალიან მაღალ დონეზეა და მაგიური რიტუალის ჩასატარებლად, მაგი რა არის მაგია? დაემორჩილო ღვთაება, დაემორჩილო ღმერთი, რომელიც შენი სახელმწიფოს, შენი ერის, შენი მამაპაპის ღვთაება და მისი დამორჩილებისათვის შენ უნდა იცოდე სახელი. სახელის გარეშე არ ხდება ეს და სახელი როცა იცი, შეგიძლია რომ შენი ნება ახსრულდეს და შენი ნების ახსრულებელი გახდეს ღმერთი. რაღაცა იმის გავსი რაღაცაა. იუდაურ წარმოდგენაში ნახეთ როგორ იყო გაიხსენეთ ღმერთი აბრაამისა, ღმერთი ისააკობისა, ღმერთი იაკობისა. ანუ ძალიან დაკნინებული ფორმით, მაგრამ მათთვის გასაგებ ენაზე აქვთ რაღაც გარკვეული თეოლოგიური წარმოდგენები. ანუ სამყაროს შემოქმედი ღმერთი კი არა, არამედ აბრაამის, ისააკის და იაკობის. ანუ კვლავ თითქოს აი ესეთი, აი ჩვენი სანათესაო ღმერთი. ამიტომ ეს კულტურა, ეგვიპტური კულტურა, მათზე ძლიერად მოქმედებს.
და ასევე მოსეზე, მით უმეტეს რომელიც ფარაონის კარზე აღზდილია. Და მან იფიქრა, რომ სახელი თუ არ ვიცი, ის ღმერთი ვერ დაგვეხმარება, იმიტომ რომ მონობაში ვართ, საშინელ დღეში ვართ, ისიც რომ გამოქცეულია, გამოქცეული იმიტომ რომ მივხვდით იმისა, რომ ფარაონის კარზე აღზდილია, ვერ აიტანა ესე იგი ეგვიპტელისაგან ებრაელის დაჩაგვრა, ვერ აიტანა მოკლა ის ეგვიპტელი, შესაბამისად მასზე დევნა გამოცხადა, გამოიქცა. გესმით, პრობლემის წინაშია. სამშობლო უყვარს, თავის ხალხი უყვარს, აი ეს кайთვისება არ გადაჯიშდა, მოდი ესე ვთქვა, ხო? როგორც ზოგს ემართება ხოლმე დღესაც. Magram religiurat azronebs egiptelebis mzgavsat da ara marto tviton albat isinis ebraelebits imetoro nu is abrahamis isaqis da yakobis gmertia mati tsnobireba imazan shors jer ar midis amtom saheli cirdeba da ayak ayak khdeba soret pirlat imis gaazreba moses mier da mere uke ebraelebis mier da rom vizia saubari ak ragatsa romeligatsa khtaebaze ki ar aris saubari romelits romeligatsa anu dgevandeli თეოლოგიური ტერმინოლოგიით ვიღაც დემონზე ეშმაკზე რომელიღაცა გვარს და ტომს ეხმარება. არამედ სამყაროს შემოქმედზეა საუბარი და როცა ეკითხება რომ რა ქვია შენ, რა უთხრა, რომ ვინახარ? გახსოვთ რა პასუხს აძლევს ღმერთი მოსეს. მე ვარ ღმერთი მყოფი რომელი ვარ. ესე წერია ძველ ქართულად, ახალ ქართულად ესე წერია, რომ მე ვარ ღმერთი რომელიც ვარ. მე ვარ რომელიც ვარ. ზოგადად თითქოს უფრო სავსეა. საქმე იმაშია რომ თარგმანი არის ძალიან რთული ამ ადგილის. ებრაულად რასაც ნიშნავს, ეხლა მე ვეცდები ღვთისმეტყველები როგორ ცდილობენ თანამედროვე ენაზე გადმოიტანონ რას ეუბნება ღმერთი მოსეს. ესე იგი, მე ვარ ღმერთი მყოფი, ანუ არსებული მყოფი თქვენთან მიანიშნებს ურთიერთობაზე. ღმერთი ვარ, რომელიც თქვენთან ურთიერთობს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თვითონ მე ყოვლადწმინდა სამება ღმერთი ეს არის. ყოვლადწმინდა სამება არის თავად ღმერთი ურთიერთობა, თავად ღმერთი სიყვარული, იმიტომ რომ სამებაა და არა მონადა. მაგრამ ამ შემთხვევაში ხაზგასმულია, მე ვარ ღმერთი მყოფი თქვენთან, რომელი ვარ. და აი აქ რომელი ვარ, ესე ძალიან მნიშვნელოვანია. ვარ არა ისეთი, როგორიც თქვენ გსურთ და თქვენ წარმოგიდგენიათ. არამედ როგორიც ვარ მე ისეთი, თქვენი წარმოდგენის, თქვენი შეხედულებების მიუხედავად. ეს ნიშნავს იმას, რომ მე ვარ ღმერთი აბსოლუტურად თავისუფალი და მოსე შე რაც გინდა ის არ გამოგივა, რომ ჩემი სახელი გინდა იცოდე და მე დამიმორჩილოთ. და ესე იგი, როგორც თქვენ გინათ, ისე მოვიქცე. ესეთი ღმერთი არა ვარ მე. ანუ მე არა ვარ წარმართული რაღაცა ღვთაება დემონი. არამედ მე ვარ ღმერთი აბსოლუტურად თავისუფალი, მყოფი მარადიულად, რომელიც ურთიერთობს თქვენთან და ამ ურთიერთობის ახალი ფაზა იწყება, შეიძლება ასე ითქვას. და ვარ ისეთი, როგორიც ვარ და არა ისეთი, როგორც თქვენ წარმოგიდგენიათ ხას უსვალ, როგორც თქვენ გონიათ, როგორც თქვენ ფიქრობთ და ასე შემდეგ. მე ვარ აბსოლუტურად თავისუფალი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვიცოთ. იმიტომ რომ ჩვენს ყოველდღიურ პრაქტიკაში სულიერ ცხოვრებისა ჩვენ გვაქვს იმის ილუზია, რომ ღმერთი უნდა მოიქცეს ისე, როგორც ჩვენ გსურს. მიუხედავად იმისა, რომ мамау ჩვენოში უფალმა ხაზგასმით გითხრა, რომ იმისათვის რომ ჩვენ ვიყოთ ქრისტიანები, საჭიროა ერთადერთი საქმე გქონდეს, რომ ღმერთი შილობა რეალიზდეს ჩვენში, და მეორე, იმისათვის რომ ღმერთის შილობა რეალიზდეს ჩვენში, საჭიროა რომ მოვიქცეთ ისე, როგორც მას სურს იყავნება შენი, რომელიც ვლინდება აი ამ სათხოვარში, რომ იყავნება შენი და არა ჩემი ნება. ანუ ღმერთის თავისუფლებას სრული გასახანი მივცე ჩემში და დავემორჩილო მას. ანუ აი ეს მორჩილების ინსტიტუტი, როცა ჩვენ არ გვესმის სწორად რას ნიშნავს. მორჩილების ინსტიტუტი ნიშნავს იმას, რომ ჩემი ამაყი და ამპარტავანი ნება გავწიო და როგორც ღმერთს უნდა, ისე ვიცხოვრო და აი აქ ავლენს თავს 2000 წლოვანი სკოლა ეკლესიისა, რომლის დაუნახაობა და რომლის გაუგებრობა ადამიანს კატასტროფულ მდგომარეობაში ამყოფებს. როდესაც ჩვენ ეკლესიის ისტორიაში დავინახავთ უამრავ პერსონას, ადამიანს, რომელიც დაიღუპა
ხიბლის მდგომარეობით, რომელიც აცთა ჭეშმარიტებას, რომელმაც შექმნა სხვადასხვა ერესები და მათ შორის და არაფერი არ შოლის ადამიანს, არანაირი ქრისტიანული ეკლესიური ცხოვრება, არანაირი ხარისხი და ხშირად მოყვავს ხოლმე, ხო, ნესტორი. ნესტორი იყო კონსტანტინოპოლის პატრიარქი, მთავარი პატრიარქი სამყაროში. და ნესტორიანიზმის ერესი საშინელება დააბრეხვა, მოდი უკაცრავად ამ სიტყვაზე, და საშინელების გავრცელება დაიწყო. საშინელების, რომელიც თავდაყირააყენებს მთლიანად ქრისტიანობას. და ეს ვინმე იტყვის, რომ არამი არ იცოდა. არიოზი, რომელმაც რა უქნა ეკლესიას და უგანათლებულესი, უნიჭიერესი მღვდელი იყო. არაფერი არ შოლის ადამიანს, არაფერი. იმიტომ რომ ადამიანი თუ შეფყრობილ აღმოჩნდა სიამაყით, მას აღარ აქვს უნარი დაემორჩილოს ღმერთს, რომელი მორჩილებაც რეალიზდება ეკლესიაში. ფაქტობრივად, აი რომ ვთქვათ, ვინ არის ქრისტიანი, ვინ არის მართლმადიდებელი ქრისტიანი, ეს არის ადამიანი, რომელიც ღვთისნებას სადღაც აბსტრაქციაში კი არ ეძებს, არამედ ღვთისნებას ეკლესიაში ეძებს. საჩო რომ ამბობთ, რომ ეკლესია არ ჩანს, ეკლესია არც ქვა არის, არც მღვდელი, არც ეპისკოპოსია, ეკლესია არის მისტიკა, საიდუმლოება ღმერთისა და ჩვენი შეხვედრისა, და ეკლესია არ ჩანს, ეკლესია რწმენით მიიღება და რწმენით განიცდება, ეს ზოგადად, ხოლო პრაქტიკაში ეკლესია არის ის ადგილი, ის მდგომარეობა, ის მოცემულობა, ის საოცრება ღვთისაგან დაარსებული, მე დავაარსებ ჩემ ეკლესიას, ქრისტიანობს, სადაც ადამიანის მიერ შეიცნობა ღვთისნება. თუ თქვენ ეკლესიაში ღვთისნება ვერ შეიმეცნეთ, მას ვერსად ვერ შეიმეცნებთ. ვერსად. და თუ ეს სოფხედელობა არ აქვს, ეს მზაობა არ აქვს, თქვენ ქრისტიანები არ ხართ. თქვენ თამაშობთ ქრისტიანობას. იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ, ჯერ კიდევ მოსეს ეუბნება, მე არა ვარ ისეთი ღმერთი, შენ რო წარმოგიდგენია. შენ იფიქრებ, რომ და რაც დაემართათ იუდეველებს, რომ ღმერთი არის უზარმაზარი და ყოვლისშემძლე, მუსულმანებსაც ეს ემართებათ. და ღმერთი რომ მოვიდა ესეთი დაკნინებული თავის სისუსტეებით და ჯვარზე რო ვაცვით და მოვკალით, და ხო ვერ იცანი, რატო ვერ იცანი? იმიტომ რომ შენ ფიქრობ, რომ ღმერთი აი ეგეთი უნდა იყოს. თუ ცე მოვიდა 7 და მდაბალი. გესმი? აი ეგეთი უნდა იყოს და 7 და მდაბალი მოვიდა. შენ გონია რომ ღმერთია იერუსალიმში უნდა იყოს, მაინც და მაინც სხვაგან არა და უცებ აღმოჩნდა რომ თითოეული ადამიანის გულში უნდა იყოს. საერთოდ თავდაყირააყენებს შენს წარმოდგენებს და ესე არ გვემართება ჩვენ? ჩვენ ღმერთს აი წარმოგდგინოთ, თორსა რაღაცა ისე მიდის, როგორც აი შენ გაწერე შენი გეგმა, რომ ღმერთი ესე უნდა მოქმედებდეს შენ ცხოვრებაში და რაღაც არ მოქმედებს ღმერთი შენ ცხოვრებაში ესე. ადამიანს წმენა ერყევა, ადამიანს შეიძლება ზოგადად ღმერთის წმენა თითქოს არ დაკარგოს, მაგრამ ეკლესიისადმი წმენა. და ადამიანებმა ვერ დაინახეს ღმერთი ეკლესიაში და წავიდნენ და საწავიდნენ, სადეძებენ. გესმით რა შეასაკმე? იქეძებენ, სადაც ისე იქნება, ღმერთი ისე მოიქცევა, როგორც მათ სურთ, და ღმერთი არასოდეს მოიქცევა ისე, როგორც ჩვენ გსურს. და მადლობა ღმერთს ამისათვის. ჩვენ როგორც გსურს, ისე ვიცხოვრეთ მრავალი წელი, მე ჩემ თავზე ვიტყვი, ჯერ სანამ მორწმუნე გავხდებოდი. და ცუდის მეტი არაფერი მიმიღია. უბრალოდ ვიცხოვრე ისე, როგორც მე მინდოდა. ახლა კიდე ის რა მაკლია მე, რომ ეხა ღმერთიც დამეხმაროს იმაში, რომ ვიცხოვრო ისე, როგორც მე მინდა. ნუ იყოფინ, არ მინდა მე ჩემი ნება. მე მინდა ვიცხოვრო ისე, როგორც ღმერთს უნდა. მაგრამ ამაში რა თქმა უნდა ხელს მიშლის ჩემი სიამაყე, ჩემი ამპარტავნება, რომელიც არ მათმობინებს ჩემს ნებას. ამიტომაც არის, რომ ღმერთმა რაც არ უნდა გააკეთოს, ვერცნობ მას. აი გახსოვთ დღევანდელი სახარება, მათეს სახარება წავიკითხეთ. ნახეთ რა სიტყვებია. აწვის ვამსგავსო ნათესავი ესე. მსგავსას ყრმათა, ანუ ბავშვები, რომელიც შედენ უბანთა ზედა და მოუწეს მოყვასთა თვისთა და ეტყვიეთ მათ: გისტვენდით თქვენ და არა როკავდით, გიგოდებდი და არა იტყებდით. ანუ ბავშვები ამბობენ, რომ ბავშვებში ესეთი, ну, ეთყობა იქ იმ პერიოდში ესეთი იგაური სახე იყო ბავშვები, რომლებიც ზიან და ეუნებიან ახლობლებს, რომ ესე იგი გისტვენთ, ანუ მუსიკას გიმღერთ და არც ეკვავთ და გოდებაში ვართ და არტირი ხართ. ანუ როგორც არ უნდა მოიქცეთ, თქვენზე ზემოქმედებას არ ახდენს. თქვენ არ გესმით,
გინდა ვიმღეროთ, გინდა ვიცეკოთ, გინდა ვიტიროთ, თქვენ მაინც არ გესმით, დაახლოებით ასე რომ თარგმნოთ. Da am igavur saxes romelits ik gavtselebuli iqo ufali igebs da mere auneba movida ioane arts chamdao arts swamda gaxsot ioane rogor tskhovrobda natlisem ambobto ro eshmakeuli iqo kha movida zekatsisa anu me movedio chamkidevaso gvinosatsvalo da ambobto ro ai katsi chameli da gvinisveli da megobari mezvereta da tsodvilta da gaxsot khristes eunebia ro eshmakeuli khar Anu sul ertia rogor moikceva gmerti ghtis gangebuleba Ioane sakhit moikceva ghtis gangebuleba tavat gankatsebuli gmerti rogor moikceva Adamene gmerts vertsnobe kide vimeoreb imitom ro qovel konkretul situatsiashi gmerti ar mokmedebs ise rogor chven ksurs da rogor chven tsarmogvidgeni Amitom rodesats chven lotsulobt tkhilat unda viqot lotso ar aris sitqvebis tsarmotkma sitqvebis ragas Aramet ეს არის ძალიან საფრთხილო რამ. ძალიან საფრთხილო რამ. ჩვენ არ ვიცით, არ ვიცით ღმერთის გეგმა. არ ვიცით მისი ნება. ყოველთვის გვინდა ჩავჩაროთ ჩვენ ნება და ღმერთი გვინდა ჩვენთვის იყოს რაღაცა ჯინივით, რომელსაც ასაზე ეთყვი იმას შეგისრულებს. არ შეიძლება ესეთი დამოკიდებულება უფალთან. ეს ყოველთვის პრობლემებს შეგიქმნის. მაგრამ ის რომ ჩვენ არ ვიცით და რთული გასაგებია, ეს სულაც არ ნიშნავს იმას, რომ პასუხისგებლობისგან თავისუფლდებით. Ай нахეთ ავფალი როგორ აგძელებს. მაშინ იყო იესო ყვედრებად ქალაქების ამის, სადა იგი იქმნეს უმრავლესნი ძალნი მისნი, რამე თუ არა შეინანეს. გასოთ რამ წარა სიტყვებს ამბობს ამ ადგილას უფალი, ვაი შენ და ქორაზი და ბეცაიდა და კაპერნაუმ და რას ამბობს? Რომ სოდომი და გომორი უფრო განწმენდილ მდგომარეობაში უმოლხინებს მდგომარეობაში, უფრო განწმენდილ მდგომარეობაში იქნება ღვთის წინაშე. თითქოს ვიდრე თქვენ, რომლებსაც გესმათ განკაცებული ღმერთის სიტყვა და ვერ გაიგეთ, ვერ იცანით, ანუ ცნობა ძნელი ყოფილა, იმიტომ რომ მე ჩემი წარმოდგენები მაქვს. და ჩემი წარმოდგენები აბსტრაქტულად კი არა, ჩემს პირად ცხოვრებაზე აქ საუბარი. აქ ლაპარაკი კი არ არის ჩემი წარმოდგენების ზოგადად თეოლოგიაზე. მე რო ვცხოვრობ, აი ჩემი დღევანდელი დღე როგორ უნდა იყოს, ჩემი ხვალინდელი დღე როგორ უნდა იყოს, როგორ უნდა წარიმართოს. გესმით, როგორ უნდა განვითარდეს ჩემი გეგმები, ჩემი ინტერესები, ჩემი მისწრაფებები, ჩემი მიდრეკილებები, ჩემი სიხარულები, ჩემი განსასწრებები და ესე იგი, მე ვკარნახობ ღმერთს, როგორ უნდა წარვიდეს ეს ცხოვრება და ისე რომ არ მიდის, როგორც მე მინდა, იმ წამსვე ჩემ პატემოყარეობა საშინლად ბობოქრობს. Da vera vtsnob gmerts, ver vtsnob chem spira tskhovrebashi, tore zogadat ro iqos, ragata teologiashi ver verkvi, amas ra vin chivis. Chem spira tskhovrebashi ver vtsnob artseti tsami arari adamiani, mitumetas khristiani, mitumetas getsimanis bakhshi ar gakhsot rogolotsulobs ufali, robelis pindapri chventvis elaparakeba mama gmer chvens gasagonat, es aris ioannes sakharebis 17 tavi. Tsaikitkhet, rogor sheileba sheniqo khristiani da gjerodes asats ikufali am შენ თუ იმის არ ჯერა რასაც იკუფალი ამბობს სერიოზულად მოსაქცევი ხარ თავიდან და თავიდან რა ვიცი მაგრამ შენ თუ იმის გჯერა რასაც იკუფალი ამბობს და ქრისტიანი ეგარი რომ იმის გჯეროდეს ეს ნიშნავს იმას რომ არცეთი წამი დატოვილი არ ახარ ღმერთის განგებულების გარეშე ყოველი ღერი შენი თმა დათვლილია და როგორ ფიქრობ იმას რომ შენ ცხოვრებაში რაღაცა ხდება ისეთი რაც მან არ იცის რაც მას არ სურს და ასე შემდეგ და შენ რომ ხსურს ისე რომ არ ხდება და მუდამ წინააღმდეგობაში რომ ვარდები აი ეს ქმნის მუდიდეს პრობლემას ჩვენ სულიერ ცხოვრებაში რომ არა გვაქვს სიმშვიდე გვაქვს ფოთის უკმაყოფილონი ვარ თუ რაღაცა გვინდა იმაზე მეტი რაც გვაქვს და ასე შემდეგ მაგრამ კიდევ ვიმეორებ ეს პირად ცხოვრებაში ღმერთის დაუნახავობა რომელსაც ჩვენ ყოველწარს აი ვამბობთ არცეთი წამი ქრისტეს გარეშე ან პავლე მოციქული მოუკლებლი ვილოცვიდეთ ეს იმას კი არ ნიშნავს რომ მარტო რომ ჩემი საკეთებელი რა არის. ეს იმასაც ნიშნავს, რომ ლოცვა ხო არ არის უბრალოდ მონოლოგი, რომ ლოცვა დიალოგია, როცა საუბარია მოუკლებლივ ლოცვაზე. რა თქმა უნდა, თავიდან ეს რთულია, მაგრამ იდეაში საუბარია იმაზე, რომ ადამიანს ჰქონდეს მოუკლებელი ერთობა ღმერთთან, მოუკლებელი ღვთისგანცდა. ეს ნიშნავს იმას, რომ ადამიანი თავის ცხოვრებაში მოუკლებლივ ყოველ წამს გრძნობს ღმერთს. ეს თეოლოგიურად სწორია ვიმეორებ, იმიტომ და ჩვენი რწმენა ამას გვეუბნება, რომ არცეთი წამი არა ვართ ღმერთისაგან მიტოვებულები. პრობლემაა, რომ ჩვენ ამას ვერ ავგზნობთ, მაგრამ სწორე სულიერი ცხოვრების შემთხვევაში ადამიანი აღმოაჩენს, რომ საერთოდ სულ ღმერთთან ერთად იმყოფება. სულ.
Da rotsa chven es egi ghmerts veravgznobt, imitom rom chven chvenebulad gvinda iqos tskhovreba da ara ise rogorc ghmerts unda, imitom rom an uketitsis chventvis rajobia, mashin chven qovaldghivrobashi qovaltsams ki ara. Shelba tskhovreba ise gavides ghmerts ver shevkhvdet. Da es ari ganacheni, imitom rom chven ro gardavitsvlebit vets mashin shevkhvdebit ghmerts, imitom rom ეს ჩვენი მდგომარეობაა ესეთ. ჩვენი მდგომარეობაა უღმერთო. და არა აქვს მნიშვნელობა ხორცი ხარ თუ ხორცის გარეთ. ამას მნიშვნელობა კი არა აქვს. თუ ღმერთთან ხარ, ღმერთთან ხარ აქაც და იქაც. თუ ღმერთთან არ ხარ, არც აქა ხარ და არც იქა ხარ. ანუ ეს არის ჩემი არჩევანი და ჩემი მდგომარეობა. ხო და როცა ადამიანი წარმოგიდგენო ცხოვრობს ესე რომ ყოველდღიურობაში, ყოველწამიერებაში ღმერთს ვერ ხვდება, ვერ ხვდება. მაშინ ის ამ მდგომარეობიდან გამომდინარე პასუხს მაინც აგებს და თავს ვერ იმართლებს, იმიტომ რომ რა ვიცი, აი ვერ შევხვდი ღმერთს. პასუხისგებლობიდან არ თავისუფლდება და იმიტომა, მithumetes თუ ქრისტიანია ადამიანი, თუ ქრისტიანია. მაშინ მithumetes აი ამ პასუხისგებლობის წინაშე დგება, რომ სოდომელი და გომორელი უფრო განწმენდილი აღმოჩნდება ღვთის წინაშე, რომ წარდგებით ვიდრე ჩვენ. იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ იესო ქრისტე ღმერთია, იმიტომ რომ ჩვენ ღმერთის სიტყვები გვაქვს. იმიტომ რომ ჩვენ ღმერთთან ერთობა გვაქვს ზიარების სახით. იმიტომ რომ ჩვენ 2000-წლოვანი ქრისტიანული ცივილიზაციის წარმომადგენლები ვართ და ამ ცივილიზაციამ იცის ეკლესიაში არის დაგროვილი უზარმაზარი ცოდნა, რომ როგორ ვიყო ქრისტიანი. ეს ყველაფერი ჩემ თვალწინდებს. ამიტომ უდიდესი პასუხისგებლობით ვართ დატვირთული. ამ კონტექსში მინდა პავლე მოციქულის რომელთა მიმართ ეპისტოლეს ერთ დღეს ასევე წავიკითხეთ, რამდენიმე მუხლი წავიკითხოთ. აი ასეთ რამეს ამბობს. წერილი ამბობს, ანუ წმინდა წერილი, არ შერცხება არც ერთი მისი მორწმუნე. დიახაც, თუ ჩვენ ვიცნობთ უფალს ჩვენ ცხოვრებაში და ეს ხდება კიდევ მეორე მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ მე მას არ ვეწინააღმდეგები, თუ მისი ნებით ცხოვრობ და ღვთის ნების გაგება ეკლესიაში ხდება და ამას ჭირდება ქრისტიანული კულტურა, ამას ჭირდება სულიერი გამოცდილება, ამას ჭირდება წმენა ეკლესიისადმი, რომლის გარეშეც ქრისტიანული წმენა არ არსებობს. თუ ჩვენ უფალს ვცნობთ, ის მაშინ გადავრჩებით. არ შერცხება მაგას ნიშნავს. თუ ჩვენ მორწმუნენი ვართ, არ შევცხვებით, ანუ გადავრჩებით. და მორწმუნეობა ნიშნავს, რომ ვიცნოთ უფალი. და წმენაში, რომ წმენა მქონდეს, აი ნახეთ, საინტერესო რამეს ამბობს პავლე მოციქული კვლავ ამ კონტექსში. ვინაიდან არ არის განსხვავება იუდეველსა და ბერძენ შორის, რა კიღა ერთია ყველა უფალი, ეგზომ გულუხი ყველა მისი მხმობელისადმი, რადგან უფლის სახელის ყველა მხმობელი ცხონდება. ანუ საწყის პოზიციას ზნეობრივს, რელიგიურს, კულტურულს, საიდან მოვედი, როგორ მოვედი, რა ტრაგედიებით, რა ტკივილებით, რა პრობლემებით, ასე შემდეგ, რა ფსიქოსომატური წყობა მაქვს. ხალი ვარ თუ კაცი ვარ? სულ ერთია. რა ეროვნების წარმომადგენელი ვარ? რა სარწმუნოებაში ვიყავი ადრე და ასე შემდეგ. არან რა ეპოქის შვილი ვარ? 21 საუკუნის თუ 12 საუკუნის? არანერი მნიშვნელობა არ აქვს. არანერი მნიშვნელობა არ აქვს. იმიტომ ამბობს, არ არის განსხვავება იუდეველსა და ბერძენ შორის და სხვა პავლე მოციქული ამ საკითხს სხვა ადგილებში წეხება, რომ განსხვავება არ არის. რადგან ერთი უფალი ყავს ყველას. და რომელიც არის გულუხი, ყველა მისი მხმობელისადმი. რადგან უფლის სახელის ყველა მხმობელი ცხონდება, ანუ ვინც უფალს მიმართავს, ის ცხონდება, ანუ გადარჩება. გადარჩება. მაგრამ როგორ უნდა უხმოთ უფალს? რას ნიშნავს უფალს უხმოთ? და პავლე მოციქული ამასაც გვეუბნება. მაგრამ როგორ უხმონ მას, ვინც არ ირწმუნეს და როგორ ირწმუნონ, ვინც არ სმენიათ? ან როგორ ისმინონ უკადაგებლად. ნახეთ როგორი საინტერესო თანმიმდევრობაა. ესე იგი მე რო ვირწმუნო, გავიგო და უნდა გავიგო ნაკადაგებით. ეს ნაკადაგებში გულისხმობა მოციქულთა ნაკადაგება. ანუ სწორი რწმენა უნდა მქონდეს. იმისათვის რომ მე მქონდეს რწმენა, საჭიროა ეს რწმენა იყოს ნამდვილი და მართალი რწმენა. და მართალი რწმენა არის ის, რაც მოციქულებმა იკადაგეს. იკადაგეს, გავიგე და მე ვირწმუნე. და თუ მათი ნაკადაგები მე არ მესმის, ვერ გავიგე მათი ნაკადაგები, მაშინ ჩემი რწმენა იქნება ის რელიგიური რწმენა, რომელსაც თავში საუბრის თავში გესაუბრებოდი. ოდესაც ყველაფერს მოვირგებ მათ შორის ღმერთსაც და ყველაფერი მინდა იყოს ისე, როგორც მე მინდა ჩემს სულიერ და რელიგიურ ცხოვრებაში.
როდესაც ჩემი რწმენა არ შეესაბამება მოციქულთა ნაკადაგებ სარწმუნოებას. Da ჩემსა და მოციქულთა ნაკადაგებ სარწმუნოებას შორის დგას ჩემი სიამაყე, რომელიც არ მაძლევს საშუალებას სიმდაბლის, სიგლახაკის, მოძღვრის სიტყვები გავიგო, ანუ ქრისტეს სიტყვები გავიგო. Ასე რომ თუ ჩვენ გვინდა რომ ვიყოთ ქრისტიანები, კიდევ ერთხელ გავიაზროთ თუ როგორია ჩვენი ღმერთი, რომ იგი არ არის ისეთი, როგორიც ჩვენ გსურს, ჩვენს დაცემულ ნებას სურს, არ მოქმედებს იმგვარად, როგორიც ასევე ჩვენს დაცემულ ნებას სურს. იგი ყოველთვის მოქმედებს ჩვენი დაცემული ნების საწინააღმდეგო. Ამიტომ, როგორც პავლე მოციქული ამბობს, ჩემ ხორცში არაფერი სიკეთე არ არის. Ჩვენს ნებელობაში არაფერი სიკეთე არ არის. Ამიტომაც ვითხოვთ დაჟინებით, რომ არა ჩვენი, არამედ მისი ნება იყოს. Და აი აქ მთელი ჩვენი არსება თანამშრომლობს ღმერთთან, რომ გავიგოთ რა არის მისი ნება. Და ამას ჭირდება სწორედ სიმდაბლე. Რა არის სიმდაბლე? საკუთარი თავის ადეკვატური აღქმა და ღვთისადმი მორჩილება, რომელიც ვლინდება საიდუმლოებრივად, ეს ასე არ აჩანს, ეს ფორმულა არ მაქვს, რომ აი ეკლესიის მორჩილები უნდა ვიყოთ. Და კითხვა გაჩნდება მაშინ, აი როგორ ვიყოთ ეკლესიის მორჩილი? აბა, მანახეთ, აი როგორ წავიკითხოთ საწერია? Არა, არ გამოდის ეს. ესე მარტივად არ არის. ამიტომ თითოეული ჩვენგანი უდიდესი პასუხისგებლობის წინაშე დადგება. ჩვენ შეიძლება ისე გავიაროთ მთელი ცხოვრება და ისე გარდავიცვალოთ, რომ ვერ მივხვდეთ, რას ნიშნავს ეკლესიის მორჩილება. Ну, მონასტერში თითქოს უფრო მარტივია, იმიტომ რომ მონასტერში პირდაპირ გევალება, აღთქმის დონეზე გევალება, შენი იღუმენისადმი მორჩილება. Მაგრამ ეს პასუხისგებლობიდან არ გათავისუფლებს, შენ მაინც პასუხს აგებ, ანუ კი ვერ გადარჩები. კი ვერ იტყვი, რომ აი როგორ ხა ხო აღთქმა დავდე და ვემორჩილებოდი იღუმენს და აბა რა მექნა. კი, მაგრამ ეს იღუმენი ქრისტეს უარყოფელი გახდა. გესმით, ქრისტე სქიზმაში გავიდა, მწვალებლობაში გადავარდა. ხო? მაშინ ესე გამოდის, რომ რა? გამოდის ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ მორჩილება უპირატესია, შენი პასუხისგებლობა კვლავ ძალაში რჩება, რომ კიდევ ვიმეორებ, ეკლესიისადმი მორჩილება, რომელიც სხვადასხვანაირად ვლინდება, ერში სხვანაირად და მონასტერში სხვანაირად, ნებისმიერ შემთხვევაში ეს არის საიდუმლოება, რომელ საიდუმლოებასაც თითოეული ადამიანი თავისი პირადი პასუხისგებლობით მიახლება. Და თქვენ თუ არ გეყოფათ სიბრძნე, რომ ეკლესიისადმი მორჩილებით ღვთისნება გაიგოთ, სამწუხაროდ ეს ხოლმე თქვენი პირადი პრობლემაა იქნება. Და ღმერთმა დაგიფაროთ, რომ იცხოვროთ ეკლესიაში ისე, ქრისტიანულად ისე, რომ ეს თავარი პრობლემა გაურკვეველი დარჩეს თქვენთვის. Და ამ ქვეყნიდან გახვიდეთ ისე, რომ თქვენ იყოთ ღვთისნების მოწინააღმდეგეები. Და იმიტომ, რომ თქვენ ეკლესიაში ვერ იპოვეთ რა უნდა ღმერთს. დაგიფაროს უფალმა. Მაგრამ მე ღმად მწამს, რომ უფალი ჩვენი მამაა და შესაბამისად ზრუნავს ჩვენზე და შესაბამისად თუ ჩვენ ვეცდებით, რომ ჩვენი საკუთარი თავი უმთავრესი სათნოების მიხედვით ვაკონტროლოთ და უფალმა გვითხრა ეს რაც არის. მოვიდა და გვითხრა. ერთადერთ რამეზე ამბობს ჩემგან ისწავლეთო. მშვიდ ვარდამ დაბალგულითა. Ну, სიმშვიდე სიმდაბლის ნაყოფია. სიმდაბლე ეს არის ერთადერთი სიტყვა, რომელზეც უფალმა თქვა ჩემგან ისწავლეთ. უამრავი რამე შეელო ეთქვა და უამრავი რამეს გვასწავლის უფალი. მათ შორის სიყვარულს, აბსოლუტურ გულმოწყალებას, უამრავ რამეს, ლოცვას, ყველაფერს გვასწავლის უფალი. ცხოვრების წეს. მაგრამ აი ესე თქმით, რომ ჩემგან ისწავლეთ, ანუ ჩემ მევიყო თქვენი მაგალითი ამის. Და ეს მარტო ზნეობრივი მაგალითი არ არის, ამას ხშირად ვამბობ. სიმდაბლე ნიშნავს ჩვენში რომ ღმერთია. მაგრამ აი ეს გამოთქმული ხო მხოლოდ სიმდაბლეზე საუბრობს. ეს რას ნიშნავს? ეს არის უმთავრესი სათნოება, რომლის გარეშეც არაფერს აზრი აღარ აქვს. და რა არის ეს, მე ვერ გეტყვით. რა არის სიმდაბლე, მე ვერ გეტყვით. მე ვიცი, რომ სიმდაბლე ქრისტეა. Და მივდივართ ისევ საიდუმლოებასთან. ჩვენს გულში ქრისტე თუ არ არის, არაფერი არ გამოგულა. ვის გულშია ქრისტე?
Ինձ է զիարება, այնտեղ օփալի ամբობს, რომ ինձ չեճամ չեմ սիս და խորց მე მასთანავარო. Ხო, მაგრამ თან არა, იმიტომ რომ აგე იუდა ზიარა და ეშმაკი შევიდა. ვინც იესოს ლოცვას ლოცულობს და ისიქასტური პრაქტიკა აქვს, ხო, რა თქმა უნდა, მაგრამ არა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ლოცველი ხიბლში აღმოჩნდა. აბა ვინ არის? არ ვიცი და ისევ თქვენი პასუხისგებლობა გაუქმებული არ არის. თქვენ აგებთ პასუხს პირადად, თითოეული თქვენგანი ღვთის წინაშე. ვერავინ ვერ გიშველით, თუ თქვენ სწორად არის ხოლმე. მაგრამ ეს ნიშნავს იცით რას? რომ აღვიჭურვობ ჩემი მთელი არსება აღჭურვილი იქნას პასუხისგებლობით და მუდამ მქონდეს ღვთის შიში. არასოდეს არ დამეკარგოს შიში ღვთისა, რომელიც დასაბამია სიბზნისა. მუდამ ვიმუშაო საკუთარ თავზე, მუდამ დავაკვირდე საკუთარ თავს, რომ არ გამომეპაროს ყველაზე მთავარი, არ შემომეპაროს უფროსორეთ სიამაყე, რომელიც საკუთარი ნებით, საკუთარი ნებელობით, საკუთარი სურვილებით ცხოვრებას მაიძულებს. ოღონ ისე, რომ თითქოს ეს სიმდაბლე იყოს. ფრთხილად ვიყოთ. და თუ ჩვენ ვეცდებით, რომ ვიყოთ ფრთხილად, მაშინ ჩვენ უფალს მივცემთ საშუალებას ჩვენი თავისუფლების დაუზიანებლად გადაგვარჩინოს, როგორც საკუთარი შვილნი. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს და სიყვარული ღვთისა და მამის და ზიარება სული საწმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.